Ja, wo sind die Arbeiten von Frau Schwende? Arbeiten die Arbeiten? Du warst gut, da gab's. Ja. Gier Guazawa. Romelia Gier Guazawa. Ja. Sassia. David Guazabia, Tabsdomare Komissis. Samach, wenn du Arari, wo sitzt, wie schon der Gro, Arika, Sassia. Ես ակ չամուրձադնեմ դուենտան հերտան, դարասամտավրովոր հերտան, ծարմումադիլովաստան հերտան, կոնստիտուցիս, մուխլիս, կասախիլուլան։ Հանց կաբինետը միհան բողալաթեք
აფხაზეთის დეპუტატთა საბჭოში. სახელმწიფო გადავა თეונה. ორგანიზაცია? არასამთავრობო ორგანიზაცია დენელთა სამოქალაქო მოძრაობა. მადლობა. ჩვენ ვითხოვთ, რომ ესენი საერთოდ არ მოვიდნენ აქ და ამათ არ აქვთ ხალხთა მისვლის უფლება. ესენი არიან 20 წელი არიან იმ სკამებს მიბღაუჭებულები. და დღესაც იმას ცდილობენ რამეფრად გაამაგრონ ეს სკამები. და ესენი ამათ არაინტერესებს დევნილების ყოფაცხოვრება აბსოლუტურად. დრო მოვიდა, ჩვენ არაერთხელ გადაგვიმუშავებია ჩვენი კონსტიტუცია და დღეს როცა საქართველოსი კონსტიტუციური ცვლილებები უკვე იცით ჯერ 2010 წელს იყო საკმაოდ ბევრი. სადა ჩვენი უფლებები ნაკლებად გაითვალისწინეს, ახლა კიდე მიმდინარეობს და ჩვენს ავყევით ამ ტალღას, როგორც იყვიან და მოამზადე ჩვენი კონსტიტუციური ცვლილებები და ვიცდოთ მათ განხილვას. ის რაც შეეხება იმ ადამიანების ემოციებს, მე ვფიქრობ, რომ სრულებით გასაგებია ეს ემოციები, ესე იგი იმ ადამიანებთან ჩვენ ვერ ვიყავით და ვერ მივედით ისე ახლა, როგორც მათ უნდათ. ეს გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ ალბათ მეტი მუშაობა გჭირდება, მეტი ურთიერთობა გჭირდება. შერო მე არ დარწმუნებული ვარ რომ დენილთა უბიტესობა ისე არ ფიქრობს, მაგრამ იმეც ვიტოვებ რომ ეს არის მათი ნება, მათ ესე აგიქვეს და სწორიც არიან იმ კუთხით რომ მეტი ყურადღება ჭირდება დენილს, როგორც ჩვენი მხრიდან ისე საქართველოს მთავრობის მხრიდან და ყველა იმ სტრუქტურების მხრიდან რომელიც საქართველოში დღეს არსებობს. ჩვენ კიდე ჩამოვალთ, ეს პირველი შეხვედრა ხო არ არის, ეს გრძელდება. ჩვენ არაერთხელ ჩამოვალთ ახლა იყავით უნივერსიტეტში, ხვალშეხვდებით ჩვენ აკადემიას, ზეგჩავალთ ბათუმში, რომ ბათუმელებთან ერთად გავიაროთ ეს საკითხი, იმიტომ რომ შესაძლებელია მეორე საკითხი ჩვენს კონსტიტუციასა და თქვა იგივე აჭარის კონსტიტუციას შორის, რომ ერთნაირად გამოიყურებოდეს ხო ბევრ ნაწილში. და ქუთაისში დღეს მიმდინარეობს შეხვედრა. ეს 27 წლულება არის, მე ყველას ვერ ჩამოვთვლი. ხო, ძირითადად ეს არის, ეს ეხება ურთიერთობას საქართველოს კონსტიტუციასთან პირველ რიგში, რომ მოვიყვანოს შესაბამისობაში. იყო განსხვავება, იცი თქვენ, ვენეციის კომისიამ თავის დროზე აღნიშნა, რომ ის რაც ხდებოდა აფხაზეთთან მიმართებაში და ავტონომიებთან, როდესაც ესე იგი, ნუ როგორ გითხრათ, აი მაგალითად ჩვენთან დეპარტამენტს, აფხაზეთის იუსტიციის დეპარტამენტს შეეძლო დაებლოკა როგორც აფხაზეთის უზენაესი საბჭოს, ისე მისსა საბჭოს საკანონმდებლო ინიციატივა, იმიტომ რომ თუ მას არ მოეწონებოდა დადებით დასმას არ დადებდა, ჩვენ ვერ ვაქვეყნებდით მაცნეში. თუნდაც ეს ამოვიღეთ. რო თუ როგორ ინიშნება და იხსნება თავიდან, ჩვენ მქონდა რომ აფხაზეთის უმაღლესი საბჭო ნიშნავდა და ათავისუფლებდა თავის დროზე, ესე იგი, მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარეს. მე ეს ამოღებული იქნა და პრეზიდენტთან იყო შეთანხმებული. ახლა პრეზიდენტს თვითონ საქართველოს პრეზიდენტს, ახალ პრეზიდენტს ეს მოვალეობა არ აქვს. ამიტომ ჩვენ ეს იძულებული ვიყავით გამოგვეტანა. მაგრამ თუ იქნება სხვა ხედვა, თქვათ ახლა დაიწყო მსჯელობა, თქვათ თუ იქნება საჭირო რომ არიფიქროს არავინ რომ აფხაზეთის რაღაც განზე მიდის და ახლა რაღაც სეპარატისტურ რაღაც სიძე ლაპარაკი სასაცილოა, რა თქმა უნდა, რომ ასე არიფიქრონ, შეიძლება ეს იყოს მინისტრთან, პრემიერთან გამიგეთ ერთ სიტყვით, ჩვენ მსჯელობა დავიწყეთ. დავიბრუნეთ ნაწილი ჩვენი იმ უფლებებისა, რომელიც ჩამოთვლილი ჰქონდა და ვიწყებთ იმ ახალ ესე იგი ნაბიჯებზე, რომლებიც თვითონ გამოიწვია დრომ და ესე იგი გარემო.